ეთერში ახალი 74-ში მიმდინარე მოვლენები წუხანდელი ბრძოლების შემდეგ დამასკოს ცენტრში დღეს შედარებით სიმშვიდეა. ქალაქის ნაწილს ასადის მებრძოლები აკონტროლებენ. ბოლო შეტაკების შედეგად 240 ადამიანი დაიღუპა, მათ შორის 53 მებრძოლია. დედაქალაქში მიმდინარე საომარი მოქმედებების გამო ათასობით ადამიანი ლიბანში გადავიდა. მიანბოხეებსა და სამთავრობო ძალების შორის შეტაკებები გრძელდება. ალეპოში დღეს დიდი ძლიერი აფეთქება მოხდა ქალაქ ტაფაში, რასაც რამდენიმე ადამიანი შემთხვევა. მაიდანის რაიონზე ჩვენ კონტროლი აღვადგინეთ, იმედია ბრძოლა მალე დასრულდება და ჩვენ გავიმარჯვებთ. სირიაში გაერო სამშვიდობო მისიას მანდატი 30 დღით გაუხარცლებს. უშიშრობის საბჭოს გადაწყვეტილების შემდეგ კონფლიქტის ზონაში სამხედრო მრჩეველი გენერალი ბაბაკარ გაი გაემგზავრა. უიარაღო დამკვირვებლები სირიაში აპრილიდან იმყოფებიან, მისიაში 300 მონიტორია. სამშვიდობო ოპერაციების შესრულების დროს მისიის წევრებს რამდენჯერმე თავს დაესხნენ. The reality is that everything will depend. რეალობა შემდეგია. ყველაფერი დამოკიდებულია თუ როგორ განვითარდება მოვლენები ადგილზე. უნდა გამოგიცხადეთ, რომ ასეთ პირობებში ჩვენი შესაძლებლობა შორს არის ჩვენი მოლოდინებისგან. ნახოთ, როგორ განვითარდება სიტუაცია. ამ 30 დღეს მე უკანასკნელ შანსად არ მივიჩნევ. ყაზანის ტერაქტში მონაწილე ეჭვმიტანელთა რიცხვი გაიზარდა. სამართალდამცველებმა დღეს კიდევ ორი პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით ტერაქტი რადიკალმა ისლამისტებმა განახორციელეს. აფეთქებისას მთავარი მუფთი ავტომობილში დაიჭრა, მისი მოადგილე კი საკუთარ სახლთან მოკლეს. რუსეთის ანტიტერორისტული კომიტეტის განცხადებით ტერაქტები მუსლიმთა ლიდერის საქმიანობას შეიძლება უკავშირდებოდეს, რადგან ილგის ფაიზოვი რელიგიური რადიკალიზმის გავრცელებას ეწინააღმდეგებოდა. კოლორადოში მომხდარი ტრაგედიის შემდეგ პოლიციამ 24 წლის ეჭვმიტანელი დააკავა, წარმოშობით ინდოელი. გამოძიების ვარაუდით ჯეიმს ჰოლმს ტერორისტულ ორგანიზაციებთან კავშირი არ ჰქონდა. ფლოვის ნიშნად შეერთებულ შტატებში სახელმწიფო დაწესებულებებზე დროშები დაუშვეს. პრეზიდენტმა და პირველმა ლედიმ ღრმა მწუხარება გამოხატეს. ამერიკაში გლოვის დღეა. პრეზიდენტის გადაწყვეტილებით სახელმწიფო შენობებზე დროშები დაუშვეს. ბარაკ ობამამ გარდაცვლილის ოჯახებს მიუსამწიმრა. დღეს ბევრი თქვენთაგანი საარჩევნო კამპანიისთვის შეიკრიბა. ველოდებოდი რომ გვექნებოდა საუბარი სხვადასხვა მნიშვნელოვან საკითხებზე, მაგრამ აქედან რამდენიმე მილის მანძილზე ქალაქ აურორაში შეიარაღებულმა პირმა 12 კაცი მოკლა. ვიკვლევთ ყველა ფაქტს, რომ დავადგინოთ თუ რა მოხდა. პოლიციამ ერთი ეჭვმიტანელი დააკავა, ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ უსაფრთხოებისათვის. ქალაქ აურორაში კინოთეატრზე თავდასხმას 14 ადამიანის სიცოცხლე შეეწირა. დაჭრილია 50. შეიარაღებული პირი ბეტმენის პრემიერის ჩვენებისას დარბაზში შეიჭრა, ცხრემსადენი გაზი გაუშვა და სროლა ატეხა. ის ყველა მიმართულებით ისროდა, სროლა 2 წუთი გაგრძელდა. მე მგონა არასდროს დასრულდებოდა. ის ისროდა და შემდეგ ხელახლა ტენი დაიარა. ყველა ცდილობდა გაქცევას. თვითგადარჩენის ინსტინქტი იყო ჩართული. კოლორადოს ტრაგედიის შემდეგ იარაღის ტარების უფლებასთან დაკავშირებით აზრთა სხვადასხვაობაა. ამერიკელთა ნაწილი იარაღის ტარების აგზავნას ითხოვს. იარაღის მაღაზიების მეპატრონეები კი ამას ეწინააღმდეგებიან. კოლორადოში იარაღის შესაძლებლად ადგილობრივი მცხოვრები უნდა იყოს 21 წელს ზემოთ ასაკის და არ უნდა ქონდეს კრიმინალური წარსული. სურველი 5-10 წუთში ყიდულობს იარაღს. იარაღის აგზავნა ტრაგედიებს ვერ აგვაცილებს, იმიტომ რომ შეიძლება ვინმე ავტომობილითაც შევარდეს სახლში. პოლიციის მიერ დაკავებული 24 წლის ჯეიმს ჰომსის სახლში დიდი ოდენობით ცეცხლსასროლი იარაღი და ასაფეთქებელი ნივთიერება აღმოჩნდა. ავიაკატასტროფა ბრუნეიში საჰაერო ძალების ვერტფრენის ჩამოვარდნას 12 სამხედრო სიცოცხლე ემსხვერპლა. ჯარისკაცები ბაზაზე წრთნებიდან ბრუნდებოდნენ. სამძებრო ოპერაციის შემდეგ მაშველებმა ორი გადარჩენილი ჯარისკაცი აღმოაჩინეს. ორი ჯარისკაცი ჯერ კიდევ იძებნება. კატასტროფის გამომწვევი მიზეზები ამ დრომდე უცნობია. იაპონელებმა საერთაშორისო კოსმოსურ სადგურზე რაკეტა გაუშვეს, რომელზეც უპილოტო ტვირთის გადამზიდია დამაგრებული. მას ასტრონავტებისთვის 6 ტონაზე მეტი საჭმლისა და სხვა მასალების მიტანა შეუძლია. ჰომელს ასევე შეუძლია კოსმოსური სადგურიდან არჩენების წამოღება, რომელსაც ატმოსფეროში დასაწვავად გზავნის. ორბიტაზე ჰომალდი იაპონელებმა მესამედ გაუშვეს რაკეტა კოსმოსურ სადგურზე 27 ივლისს მიაღწევს.